მოკლედ სოციალურ ქსელში გადავაწყდი კიდევ ერთ წერილს. მე ნუცა ბუზალაძე ვარ და ეს ჩემი ჩანთა. ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევ ჩემს ჩანთას და ხშირ შემთხვევაში ჩემი ჩანთა არ არის ხოლმე ძალიან დიდი თუ არ მივიდივარ სავარჯიშოდ. ძირითადად მიყვარს აი ესეთი ჩანთებიც მიყვარს, ცოტა პატარა გადასაკერი ჩანთებიც მიყვარს და მაგრამ აი დიდები, ძალიან დიდები რო უყვარს ზოგს ეგეთი არ მიყვარს. ანუ შეიძლება რაღაცა ჩვეულებრივი კაბა ჩავიცი, მაგრამ ფეხსაც მერე და ჩანთა ყოველთვის უნდა მეჭიროს კარგი. ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევ ამას. ტელეფონი, ანუ ტელეფონი ჩანთაშიც არ მიდევს არასდროს, სუხელში მიჭირავს. და მეორე აუცილებლად არის ჩემი მანქანის გასაღები. იმიტომ რომ მეორე სახლი არის ჩემს მანქანაში, ჩემი მეორე სახლი. შეიძლება ყველაფერი იპოვოს ჩემს მანქანაში. წყალი, რა ვიცი, კოზი, ჯანგალი, რა ვიცი. შემდეგი ნივთი რა მიდევს? აუცილებლად საფულე. ჩემი ცოტა დიდი არის, მაგრამ დიდი საფულეები მოყარს, ან მოყარს პატარები. ამაზე სულ რაღაცებს ხუმრობენ ხოლმე, რომ ვიღაცას რომ მოარტყა. სიმიარაღია. შემდეგი რაც მაქვს, ეს არის სუნამო, ოღონდ ეს არის ზეთი. ძალიან მოკლედ ეს უფრო დაფრისუნებს და ძალიან მოყავს მე არაბული სუნები და ეს არის შემორჩენილი კორონამდე, იმიტომ რომ რო ვერ წავიდი ვერსა და ვერ ვიყიდე, არ იყიდება დუბაის გარდა არსად და მოკლედ ეს დამაქვს ზეთი და აი ოდნა ვაქ ნაშები ხომ მე ვისუნხმლე, ძალიან კარგი სუნი აქვს, ამიტომ ეს სულ დამაქვს. ჩემი ეს არა ქვია, ესე რომ ვთქვათ, ყურსასმენები, იმიტომ რომ ხანდახან არის ხოლმე ეგეთ სიტუაცია, რომ აი უცბად მინდა რომ რაღაც სიმღერა გავირეპეტიციო თავში, ანუ წარმოსახვაში და მაგითომ უნდა დავრჩე ხოლმე მარტო და უსმინო მუსიკას. ყოველთვის მაქვს ტუჩის ბალზამი, ასეც ყოველდღე ხმარობ. რუმიანა, რომელიც ჩემთვის ძალიან აუცილებელია, როგორც ცულ გადაღებებია, ესეთი რაღაცა პატარა ისიც დამაქვს, რითიც ესე ვისწორებ ხოლმე მაკიაჟს, რომ არ ვიპრიალო, იმიტომ რომ როგორც იცით, მე თვითონ ვიკეთებ სულ მაკიაჟს. ამიტომ სულ დამაქვს ესე. კიდევ აუცილებლად უნდა მქონდეს ერთი მატი პომადა და ერთი ბლესკი. ესე, ეხლა როგორც ხედავთ, მისია მატი. ძალიან მომწონს მატი, მაგრამ ხანდახან ვარ ბლესკის ხასიათზე. ძირითადად ბლესკს ვისვამ მაშინ, როცა ცოტა ესეთი ცოტა სპორტული ის მოქვს რა, რა ქვია და მაკიაჟი დიდად რო არ მისვიო, მიყვარს რა ტუჩი პრიალებს. კიდევ რა დამაქვს ჩემ ჩანთაში? ხო და ჩემი წარმის ფანქარი, რომელიც არის 3-1-ში. ანუ შეგიძლიათ ესე გადაივარცხნოთ ეს წარმები, ესე მერე ამიტომ ესე დაიხატავთ ესე და კიდე აქვს ესეთი კიდე შიგნიდან რო იმასკენ გააფერაცო, ასე რომ ეს ჩემი აღმოჩენა, ეს ის რა წარმის სახატავი ფანქარი. დამოს სათვარის ჩასადები და სათვარის გასაწმენდი, რომ ჩემი სათვარი იყოს სუფთა. სულ უნდა მქონდეს ჩანთაში ერთი ცალი სამაგრი, იმიტომ რომ ძალიან ციკიანი ადამიანი ვარ. აი ალბათ ის რუსული პროექტიც რო იყო, სადაც ბოლოს გამიჩხილი რომ მომწყდა ერთი ძალი და რაღაცა ვერ განანო. აი თმაზე არ უნდა მქონდეს, თქვათ აი რაღაცა გამობერილი ან რაღაცა. მაგიტო თუ ნახე ძალიან მეშრება ნერვები, ძალიან. აი კაილი ჯენერის ჩანთის კოლექცია მექნებოდა, იმიტომ რომ მართლა საოცრება ტურიც ქონდა, სადაც აი გვაჩვენებ და ამებს და გავგიშდი, აი სიამოვნებით მექნებოდა.